სამხედრო პოლიტიკური ასპექტების გაძლიერების მნიშვნელობაზე ისაუბრა საქართველოში ვიზიტით მყოფმა უკრაინის თავდაცვის მინისტრმა ქართველ კოლეგასთან. ლევან იზორიამ უკრაინაში მიმდინარე პროცესების გამო შეშფოთება გამოხატა და იმედი გამოთქვა, რომ ქვეყანაში მშვიდობა და წესრიგი კვლავ დამყარდება. საქართველოს სახელით უწყების ხელმძღვანელმა უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერა გამოხატა. გაფართოებული შეხვედრის დასრულების შემდეგ ორი ქვეყნის თავდაცვის მინისტრებმა განხილული თემები შეაჯამეს და ერთობლივი განცხადებები გააკეთეს. ორდღიანი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში უკრაინის თავდაცვის მინისტრი გიორგი ანცუხელიძე სახელობის სერჟანტთა მომზადების ცენტრს ესტუმრება და გმირთა მემორიალს გვირგვინით შეამკობს. მე მინდა რამდენიმე საკითხი შევეხო. პირველ რიგში მადლიერება გამოვხატო უკრაინის ხელისუფლების მიმართ, რომელიც მტკიცედ უჭერს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენის მხრიდან ჩვენ ყოველთვის მხარს უჭერდით და მომავალშიც პრინციპულად მხარს დაუჭერთ უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენ სამწუხაროდ საერთო გამოწვევების წინაშე ვდგევართ. გვაშფოთებს ის სიტუაცია, რომელიც არსებობს უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილში. ჩვენ საერთო მისწრაფება გვაქვს, გავხდეთ ნატოს წევრი ქვეყანა. ამიტომ ერთ-ერთი ამოცანა იქნება გავაქტიუროთ ჩვენი ჩართულობა მრავალეროვნულ წურთნებში. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. ეს საქართველოში ჩემი პირველი ვიზიტია. განვიხილეთ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხები. გამოვხატეთ ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მიმართ ერთმანეთის მხარდაჭერა. მინდა პირადად თქვენ, ბატონო მინისტრო და მთელ ქართულ ხალხს მადლობა გადაგიხადოთ იმ მხარდაჭერისთვის, რომელიც ჩვენ რუსული აგრესიის პირველი ვეთქიდან ვიგრძელით, როდესაც საქართველო გვერდში დაგვიდგა. ბატონ მინისტრთან ერთად ორმხრივ თანამშრომლობასთან დაკავშირებული საკითხები განვიხილეთ. მათ შორის სამხედრო სამრეწველო მიმართულებით. გაოცებული ვარ, რამდენად ეფექტიანად და ხარისხენად მუშაობს დღეს საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ალიანსში გასაწევრიანებლად. არსებობს საკითხები, რომლებიც ჩვენ საერთო ინტერესებში შედის. ეს არის ერთობლივი მომზადება და წვრთნა, ინფორმაციის და გამოცდილების გაზიარება.